ჩავარდი ჩვენეს პროექტი დაარგონო ხორციელი. ეს არის სუდი რამე იქნება და ამას თქვენთვისაც სუდს გააკეთეთ. თქვენივე თავი გასაკეთეთ სუდს. ურავლის განვითარებას გავანებოთ ხა? ხა არ გაინტერესებს ხა? ახალშენილი არ გაინტერესებს, ყურძილი არ გაინტერესებს, მინაძილი არ გაინტერესებს ხა მოთავას? არა, ხა? ხა, სიტყვაზე გეუბნები. არა, ამ ჩვენს იდეას, რასაც ჩვენ შრომობთ რა, ეს ხეობა განავითაროთ. ამას მაინც უკვე შევუშვით. დავაკეთოთ ეს პროექტი. ჩვენ ახსენეთ დონარის შემოდინება და აი დაფინანსება და აი გრანტები და რაღაცა შემოვა. არის თქვენ სხვა საფუძველი. აი ეს დონარი, აი გრანტები შემოვა. მიცხა შემოვა ეს გრანტი და მოარ, ხო? აი ახორციელებს ინვესტიციას ხო რაღაცა სხვა კეთებს იმათონ. ეს არ ინტერესდება, აი მეტრო ასეთ რაღაცა პროექტს აკეთებს და ამას გვარბენი ხალხი წინ დაუდგება და ეფონი ლოჩადო და მოიყანა ტრაქტორები, დრომები მოიტანა დაყარა, დახარჯა. ჯერ გაიგეთ ამ მოსახლეობასთან. იმიტომ არ შევისწავლეთ ეს დინარი. შესწავლილია ეს დინარი. ნებეთი შესწავლილია ამ დინარი. ეს აიც გაგეთება. გულია და აიც არ გაგეთება. მე ვიდა რომ ერთხარ ეს ნობა გამოუცხადოთ ეს დინარი.